სოფლებში და დასახლებებში სხვადასხვა დასახლებებში იმართება შეხვედრები გამგებლის ინიციატივით. Magalitat, je suis un spécialiste qui a beaucoup pu lire. Soit ça soit plus tard, dista, ou déjà plus chez dista, ou déjà plus est-ce nos problèmes. Socialur xelista shole bit, chani guerdista shole bit, adgiluri presista shole bit, tunda tukoni shole bit. Xorceli va mosakhlevis informireba, gardami sa budget istagik misasat. Იგივე საკრებულოს რომებზე დასწრებისას ყველას შეუძლია მონაწილეობის მიღება და თავისი აზრის გამოთქვა, მაგრამ ძირითადად ხდება პირად პრობლემებზე ჩვენთან კომუნიკაცია. Პროექტებიც აქტიურ ფაზაში შედის, იგივე მონიტორინგის კუთხით, იგივე ვთქვათ ხალხთან იმის გაცნობის კუთხით რა კეთდება და რა იგეგმება მომავალში, ამას აქტიურად ვაპირებთ და დავიწყოთ ეს შეხვედრა.